მოგესალმებით. ჩემთან ერთად თქვენ ახლა ხედავთ აბსოლუტურად საოცნებო ავტომობილს. ახალ თახალ მანქანას, რომლის შეძენაც ყველას მოუნდება. ერთი წამით, ზუსტად ვიცი ახლა რაც გაიფიქრეთ. კარგი, რა ჩვენ ვიცით, საოცნებო ავტომობილი ვიცით, Ferrari, Lambo, Porsche და ასე შემდეგ. და მოდი დავმშვიდეთ, დავწყნარდეთ და პუნქტებად გავიაზროთ, რატომ არ შეიძლება რომ აი ეს ახალთახალი Mazda CX-60 იყოს საოცნებო ავტომობილი. პუნქტებად გავიაზროთ. პირველი, ყველაზე მოთხოვნად კლასს წარმოადგენს? წარმოადგენს SUV კლასს. გასაგებია, რომ ვიღაცა ოცნებობს სუპერსპორტულ ავტომობილზე, ვიღაცა ოცნებობს მეგა ოფროუდერზე და ასე შემდეგ, მაგრამ ყველა ყიდულობს SUV-ს. აბა გაიხსენეთ თქვენ გარშემო ბოლოს რამდენმა იყიდა ან კუპე, ან ჰეჩბექი, ან სედანი. ყველას უნდა SUV, იმიტომ რომ ყველაზე მოთხოვნადი კლასია. ეს მანქანაც SUV კლასს წარმოადგენს. ეს უკვე პირველი, რატომაც შეიძლება იყოს საოცნებო ავტომობილი ყველასთვის, თუ არა, ბევრისთვის მაინც.